2000-ით ვიგებ 170,000 გოგო. არა. მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ახართ მარწყვიტინებო და ქოქოსინებო? ნახეთ რა მარწყვიტინა კბილებო და ჟელატინებო. იცის რა. ნახეთ, წინა ვიდეომ მოგეწონათ მეგობრებო, ამიტომ ეხა მაღალ კუშზე რო ვიყუმაროთ რა, 70,000 და რო გავაგრძელოთ ყუმარი, უფრო მაღალზე რო დავაპგრეიდდეთ მაგის ხოდში, მეორეჯერ ვიღებთ ამ ვიდეოს იგივე ზმანში. Nice. იგივე დღეს, იგივე საათებში. მოკლედ, სალი გამარჯობა. მადლობა რომ მეორედ ხარ ჩვენთან ერთად ჩვენს YouTube არხზე და დღეს გვჭირდება თქვენი პროგნოზები, რათა გავაორმაგოთ ეს 70,000. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ 35,000-იანი ვიყიდოთ. ნა. პირდაპირ შეგვიძლია 35, ხო, კი, შეგვიძლია ეგრევე სწრაფზე. ეგრევე შეგვიძლია სწრაფზე გავუშვათ. ეგრევე ჩვენია. ხო, რა თქმა უნდა. ანუ ბაზრის გარეშე გავყიდოთ და თამაში ვაფშე ვიდეოს გადაღება 80,000-დან გავაგრძელოთ. კაი, რა ვშვებით ეხლა მითხარი? ა, დავიწყოთ 75. არა, ჯერ რამდენიანი სკინი ვიყიდო, რამდენი ათასიანი სკინი ვიყიდო მითხარი? მოდი მაგას შენ მოგანდობ მაგას. 6 7. პროცენტები ჩემზე. კაი, 990-იანი მაშინ. არა, 6900-იანი. არა, მოდი ისევ მე ვიზავ. ხო, კაი. ახე მოჭერილი თამაში წავიდა, მოჭერილი თამაში წავიდა, რამდენზე გავუშვა 2000-იანი? 75. დავაი. ნიუ! წავაგეთ. კაი, ეხა ეს მოვიგე. კი ბატონო. შემდეგი. შენ ახლა ძალიან გაუთამამდი და დამელოდე. კარგი, კარგი. შემდეგი. კაი, 80-იანი გავუშვა. ვაიმე რა ნაზი ხარ. ჩვენია. ეგ არის. დავაი. აა, კაი. 5000-იანი გავუშვი და გავუშვი 75-ზე. 5000-იანი გავუშვა და გავუშვა 75-ზე? კი ბატონო. ესეც ჩვენია. ვაიმე, სად გადარჩი? სად გადარჩი? ვაიმე! გავუშვი 6000. ჩემი. და 60-იანი. ფო, ვაი, აა ეს სკინია, ვაიმე, რეებს მაკეთებინებს ეს გოგო. კაი, არა უშავს, წავაგეთ. აა, არა უშავს, კაცო. ეხა 4x. აი. ნიუ. აი, დამაცადი რა. კაი, კაი, იზვინ, შენთავს ვიცი. კაი, გეპატიება, კაი. 500 გავუშვი. 500 და ბარემ თეთრებზე ვიწოწიალოთ რა, 600,000. მიდი და 80-იანზე გაშვებინებ. ვაიმე, ჩემი სიკვდილი. კი ბატონო, ამ წანს. შემდეგი. 75 გავუშვი, თითი გაქვს დაჭერილი უკვე. და? დავაი, 60-იანი? ხო, 60-იანი გავუშვი. მაგრამ აუ, რავი, ჩემი იმენა. დავაი, მიდი, პროგნოზი. 75, უცებ, უცებ. ვაიმე, ბებე, როღლი! მიდი, უცებ, წამებში ეგრევე, არ დაფიქრდე, ეგრევე. წავაგე, არა უშავს, არ ვნებდებით, უყურე ყველას ვნიშნავ, ბოლომდე 60. ხო. ისწავლე რა. კარგი, ვისწავლე. აღონ შენ ჩარიცხე მე დავდრე. კაი, ეხლა გავუშვი 75-იანზე. აი მომეჩვენა ხო? რა მოგეჩვენა გოგო? აბა რა, მაიცადი, კიდე ერთი მინდა, კიდე ერთი უეჭველი. მაცადი, არა, არ ქნა, რისკავ ჩემი, არ ქნა. მადლობა ღმერთს რო აქ ხარ. მადლობა ღმერთს რო აქ ხარ. რამდენზე ვართ იცი? 114,000-ზე. ვაიმე, ჩვენ შეგვიძლია აქ 50,000 ვიყიდოთ. ვაიმე, როგორ არ მიყვარს ასე რომ ვიქცევი. ვაიმე. რას აკეთებ? არაფერს დაიკიდე, არაფერი არ მომხდარა ვაფშე. არა. ხო, ანუ დაიკიდე, არ მომაქციო ყურადღება ვაფშე. ბიჭო, რას აკეთებ ეხლა შენ გამაფრენია. კაი, რა გავაკეთე? ახარ იგივე 2000-იანები ვიყიდოთ. 10 13. რამდენი დახარჯი ახლა? 70,000. მიდი, ამომაღებინებთ, ხო? დავაი. დავაი, მიდი. მონიშნე. მოვნიშნე. ორი მონიშნე. ორი ცალი მოვნიშნო? ხო, 60-იანზე გავუშვ. ვაიმე, რა რისკაჩია ეს გოგო და როგორ წამასხმევინა, მადლობა. კიდე ორი ცალი 60-იანზე ვრისკავ. ბოლომდე, ვაიმე, ნერვები მეშლება უკვე. ნერვი მიტოკავს უკვე, 75-იანზე გავუშვ. აა, всё, იასნია, იზვინ. 75-ზე ხო? დავაი გავუშვი, ვერ დავაგდე. ბებე რაღაცა მოდი ეს ჩქარი გავთიშოთ და ნელზე გავუშვათ რა, აგერ 80%. რატო? ვაიმე მინდა. ჩემი გჯერა? არა. იასნია. აი ხა ეს დანა, რო დავაგდო. ეგ დანა, თუ დააგდე, მომცემ მე. მოგცემ, არა ის ამით მაქვს, ამით ვაიმე შენი 2000-ით ვიგებ 170,000 გოგო. არა, ეს არ დავარდა, იასნია, ხო? კაი, ერთსაც გავრისკავ რა, ერთსაც გავრისკავ და მერე დაგჯერებ დედას გევსები. კაი. რა ხდება ბებერტო? 60. ეს დავარდა. ყოჩაღ. ყოჩაღ. კაი. შემდეგი? ეხა ერთი და მონიშნე 75-მდე, კაი. ანუ 2x და 2x და 4x ვაფშე არ იყენებს რა, ანუ მარტო 60, 75, 80 ეს არის, ანუ დისციპლინა, ხო? ხო, კაი. ეხა? მიდი, 80. გოგო დაიღალა. სწრაფები ევასება, ვაიმე, ვაი, კითხულობს. კი. შემდეგი? კაი, 60-იანზე გავუშვი. ისე მე რამდენჯერ არა, მოვიგეთ. ვაიმე, ხა ორიდან, ეხა კაროჩე 200-დან 1700 მოვიგეთ ისე რო იცოდე რა. რამდენიანი გავუშვა მითხარი? შენზე იყოს. ხო, აა, კაი, 75-იან. ვაიმე, მე ზავა, მეც კაი ოხუნჯი ვარ. 60-იანი? აი არ დავარდა, ხო ხვდები, ახლა რო გეთქვა რო ჩვენია უეჭველი დავარდება და მიდი მითხარი? კაი. 75-იანი გავუშვი და ორი ეგა ბოლო არ მონიშნო, ბოლოს წინა მონიშნო. ეს 2000 ღირს ისე რო იცოდე რა, მოდი ესე აქ ეს ძალიან კაი და ვაფშე 80-იანზე გარისკე. აა კაი. წავაგეთ, ნაის. ყველაფერს ვაგებდით ისე მამეტ. 4x ეხა ამას დააგდებს. არ დააგდო? კაი, გავყევი მე ისევ. ისევ დისციპლინა ბებერ, ხო? წამე ამას დავატრიალებ, დაბალი ფასია. კაი. მიდი მითხარი 60 75 80. 60 მივყვეთ, ჯერ 60. ჩვენია. არ არის ჩვენი. აი დააგვიანე, ხვდები? არ უნდა დაგეგვიანებინა რა. სანამ დაატრიალებ, მითხარი რო ვთქვა რა. თქვი? ჩვენია. აბა რა, კიდე თქვი? თქვი. თქვი თქვა, აბა რა ბიჭო. ჩვენია. არ არის ჩვენი. ჩვენი არაა? არ არის. არ არის? დაბალი გავუშვი. რა მოაკელი მაგას. გოგო რა, აჩები. რო არ იცი რა. გაგიმართლა. შენი. ერთი დანა რო მინდა. კაი დააგდე რა. შენ ვაფშე არაფერში ვერ შექალქ, მე ვარ, ჩვენია. აუ, როგორ არ მიყვარს ესე რო ვიქცევი რა. ერთი წამი მაცადე გთხოვ, მაგრამ არ მიყვარს მართლა დედას გევიცები ესე რო ვიქცევი, მაგრამ როგორ? როგორ? 10000 წავაგე. აიმე, და ვაფშე სიმართლე რო გითხრა უკვე 60000 გვაქვს წაგებული. აი 1000-იანებზე ჩამოვედით, 2000-იანებს ვეღარ ვრისკავთ. ხვდები? კი ბატონო. მეტ გავუშვი. დავაი. 60% ხო? 60. რაღაცა თილისმა დაიკიდე რა, გეხვეწები ახერში დაიჭ. ვარდისფერი კატა არის შენი თილისმა? დავაი, ვარდისფერი ციყვი. დავიყოს. რა ციყვი? ვარდისფერი კნუტი. ფუშ. არა, დამაცადე რა. გეხვეწები, გეხვეწები. ჰნიუ თქვი? რა? ჰნიუ. რა თქვა? ჰნიუ. არ ვიცი რა არის, ეგ ვერ ვიტყვი. ჰნიუ, აი ესე არის, კოშკა ამბობს გოგო. ჰნიუ? არ ვიცი, მიდი დატრიალე. კოშკა არ იცი ვინაა? მიდი ბიჭო. კოშკურად ბებერტო, ჰნიუ? აჰანდე თქვი. აუ რა ცოტა დაგვრჩა. ჰნიუ? ცოტა დაგვრჩა კი არა, გავკოტრი, დადასი მაქვს დარჩენილი გოგო, მე ღადავები? ჰნიუ? ნახე ბიჭო რა ხდება. აგებ ერთხელაც მაგეთაც. ნახე მიდი, ეს წაგებული გაქვს. წაგებული კი არა, ნახე რეებს ვაკეთებ. ვაიმე. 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 კაი, ერთ წამი. რა გავაკეთო მითხარი? რატომ მეუნები რომ წავაგებ 4 75-იან გავუშვი და მონიშნ 75. რამდენი მოვნიშნო მითხარი? 3. აჰა, 3000 4 3000-მდე რა და 75, ხო? 60 60, კაი. ჰა. ვაიმე, არა და როგორ მოგიხდებოდა ეს shadow dagger-ები? შენ გლოკს მოუხდებოდა ძალიან. ეს დავარდა, ნაის. ალელუია. ისევ სამი მოუნიშნე და ეგ რაც გინდა. 60? არა, ის რა იყო. აუ, დანა მინდა. ხა, კაი. ეს ცუდი დანა, ნავაჯა ყველაზე ცუდი დანა. რამე ვარდისფერი მინდა. ვარდისფერი დანა, არა, ვარდისფერი კატა ხო არ გინდა კიდე ზევიდან. ვარდისფერი დანები. What? ა? ა? ვარდისფერი კატა კიდე თქვი? კიდე? რა ქენი ახლა? რა ქენი ეხა? ყვიტავ ახლა შენ. წყვიტავ არ ვიცი, მაგრამ 70000 გვაქვს წაგებული ისე რომ იცოდე. ხო, ეგ შენი ბრალია, მერე შენ დაუდევრობის ბრალია. რა დაუდევრობის დავაისვქენი ხო? რა არის ბიჭო, ტყუილი ზედმეტად ატრიალებ. აქ იცი რომ 1%-ზე დამიგდია რაღაცეები? კაი ახლა, კაი, რამდენჯერაც დავატრიალებ, ვერც ერთხელ ვერ დააგდე, დაგიგდი არა ის. აი, ესეც კაია. ცუდია? არა, ცუდი. არა, ეს კაი დანა. ეს კაია. მაგრამ ცუდია, რო არ დავაგდეთ. ახლა დავაგდებ. ჩემი ჯერა, ეხა დავაგდებ. ვაიმე. ვახ, წინა ვიდეოში მეგობრებო, კაი პროფიტებში კი ვიყავით, მაგრამ სამწუხაროდ ამ ვიდეოში 70k დავკარგეთ და ეს არის ყველაფერი სალის შენი ბრალია ახლა გააჩვენე ეგენა. დამაბრალა მე. აი, არა, სალი, მადლობა ძალიან დიდი რომ ჩვენთან ერთად იყავი. მეგობრებო, სალის ინსტაგრამი იქნება აღწერაში, შეგიძლიათ გაყვეთ ინსტაგრამზე უფრო აქტიურია. მე კიდე რაღა დამჩენია, დაგემშვიდობებით, დაელოდეთ კუკრების გათამაშებას, ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ჩაო, ბამბინოს.